სოგადად მინდა აქ ხაზე გავუსვა საგანმანლობაში უფრო ამ დაზონების ჩვენ დაგვრძალეთ ჩვენი მეტყევე რომელიც ბრაკონიერმა მოკლა ლაგოდეხში ჰქონდა ჩვენ შემთხვევა უკანონო ნადირობის დროს როდესაც ცხეულის დაზიანება მიიღო ჩვენმა თანამშრომელმა მაშინაც სიცოცხლის რისკის და საფრთხის წინაშე იყო და არა მარტო მან ბორჯომის ხარაგაულის დაცულ ტერიტორიებზე ბორჯომის ატყეობანში ჰქონდა ასეთი შემთხვევები ბოლო მთავრობის დომაზე მივიღეთ გადაწყვეტილება რომ ამ თვალსაზრისით ჩვენი რეინჯერები ჩვენი ტყისოლები ჩვენი გარემოს ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლების მეტი დაცულობის უზრუნველსაყოფად ჩვენ მოვამზადებთ საკანონმდებლო ინიციატივებს როგორც კანონის გამტკაცების ასევე აი ამ თანამშრომლების უფრო მეტი მხარდაჭერისათვის. თავისთავად ჩვენ აქ დაგვჭირდება ყველას თანადგომა, როგორც საკანონმდებლო, ისე აღმასრულებელი ხელისუფლების, ასევე სასამართლო ხელისუფლების, რომელიც ხშირ შემთხვევაში ძალიან ლმობიერია ხოლმე სამართალდამღავების მიმართ. სისხლის სამართლის საქმეებში დამნაშავედ ცნობილი პირები ახერხებენ სიტყვიერის შენიშვნით ან 2000 ლარიანი გირაოს გადახდის, ну, მე ჯარიმის სახით გადახდის საფუძველზე თავი დააღწიონ ასხვისგებლობას და ამავე დროს არის შემთხვევები, როდესაც სასამართლოები უბრუნებენ როგორც უკანონოდ მოპოვებულ ნანადირებს თუ ხეთყეს თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ უბრუნობენ საოცარია, მაგრამ ცალკეულ შემთხვევებში დანაშაულის იარაღსაც კი. ჩვენ გადავწყვიტეთ და ამ გადაწყვეტილებას აღვასრულებთ, რომ ვიყოთ პირუთლები და კრიტიკულები და თქვათ ყველაზე ყველაფერი. ვინც არ უნდა იყოს, ეს ქნა მუნიციპალიტეტი, გუბერნია, ჩემი მეგობრები აღმასრულებელ ხელისუფლებაში თუ ვინმე ნადირობს სადმე უკანონოდ, გადავწყვიტეთ რომ გვარისა და სახელის და თანამდებობის დასახელებით გამოვახნოთ ინფორმაცია ამ ადამიანებზე.